მოგესალმებით. ჩვენ უყურებთ მთავარ სტორმეთზე მიშა სესიაშვილთან ერთად. რუსეთის ფედერაცია კვლავაც რჩება საქართველოს მთავარ სავაჭრო ეკონომიკურ პარტნიორად. ბოლო სტატისტიკური მონაცემების თანახმად, ოკუპანტის სახელმწიფოს ხელში დიდი დოზით არის თავმოყრილი მძლავრი ეკონომიკური ბერკეტები საქართველოს ზეგავლენის მოსახდენად. ეკონომისტები და ოპონენტები ამ სახიფათო მოცემულობის კრიტიკულ ნიშნულამდე გაზრდას ქართული ოცნების პრორუსულ პოლიტიკას უკავშირებენ, რომელმაც არიზრუნა ეკონომიკის დივერსიფიკაციაზე და ქვეყანა სრულად დამოკიდებული გახადა რუსეთის არასტაბილურ და პოლიტიზირებულ ბაზარზე. ნინო გაზდელიანი გვეტყვის რაში გამოიხატება რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულების ზრდა და რა საფრთხის შემცველია ეს გარემოება ქვეყნისთვის. ეს დამოკიდებულება ძალიან კარგად ჩანს ციფრებით და იმ ოფიციალური მონაცემებით, რომელსაც აქვეყნებს საქსტატი. ამ მონაცემებით და ამ ციფრებით გაზრდილი არის როგორც იმპორტი, ასევე ექსპორტი და ექსპორტისა და იმპორტის თვალსაზრისით არის ისევ დამოკიდებული რუსეთზე და სავაჭრო ბრუნვის საერთო მონაცემებით. რუსეთი არის მეორე ქვეყანა, ვისენაც ყველაზე მეტს ვაჭრობს საქართველო, თუმცა ასევე ამ მონაცემებით ირკვევა, რომ საქართველო რუსეთი უფრო მეტს ყიდულობს, ვიდრე ყიდი, შესაბამისად იმპორტი უფრო მეტი არის ვიდრე ექსპორტი. ამ მონაცემების მიხედვით საერთო ბრუნვა სავაჭრო რუსეთთან შეადგენს 11%-ზე მეტს, რაც ციფრებში, რო ვთქვათ, ასევე არის მილიარდ დაახლოებით, მილიარდ 400 მილიონი დოლარი. თუმცა როგორც უკვე ვთქვი, იმპორტი აჭარბებს ექსპორტს და მაგალითად 21 მილიონი დოლარი მოდის იმპორტზე და ძირითადი პროდუქტი, რომელსაც საქართველო იდულობს, ეს არის ნავთობი, ბუნებრივი აირი, ასევე ხორბალი, ხოლო ექსპორტში პირველი ადგილი უკავია ღვინოს, მეორე ადგილზე არის სპირტიანი სასმელები, ასევე მინერალური წყლები და ხილი. ასეთი არის ოფიციალური მონაცემები, რომელზე დაყრდნობითაც ეკონომისტები, სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს კარგად აჩვენებს, თუ რამდენად არის დამოკიდებული საქართველოს ეკონომიკა რუსეთზე ვაჭრობის თვალსაზრისით და მათი თქმით ეს არის პრობლემატური და რისკების შემცველი ყველა იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რა მდგომარეობაშიც არის დღეს რუსეთი, გარდა იმისა, რომ არის სანქცირებული, ასევე თვითონ რუსული ბაზარი არ მიიჩნევა როგორც სტაბილურ ბაზრად და ეს ვაჭრობა კრემლის ხელში ხშირად და ძირითადად მუდმივად არის მანიპულაციის შესაძლებლობა და ბერკეტი იმ ქვეყნების წინააღმდეგ, რომლებთანაც აქვს ესეთი გაზრდილი სავაჭრო ურთიერთობა. შესაბამისად სპეციალისტები ამბობენ, რომ ყველაფერი უნდა კეთდებოდეს იმისათვის, რომ საქართველო არ იყოს დამოკიდებული რუსულ ბაზარზე, თუმცა ედავენ, რომ დივერსიფიცირებისთვის ბოლო პერიოდში ხელისუფლების მხრიდან არაფერი არ კეთდება. შესაბამისად ბევრი კომპანია საქართველოდან არა დასავლეთის ბაზარზე, არამედ სწორედ რუსულ ბაზარზე ხდება დამოკიდებული. რუსეთი რო ჩვეულებრივი ქვეყანა იყოს და საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული არ ქონდეს, ეს შეიძლება ნორმალური ყოფილიყო. ამ რიცხვებითაც კი რაც გვაქვს, რიცხვებში რა პრობლემა არის? ჩვენთვის მთავარი პრობლემა ის არის, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული რუსეთზე. ამ სავაჭრო და ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ დამოკიდებულებას რუსეთი მეერე ცუდად იყენებს ხოლმე და გამოუყენებია კიდეც ჩვენთან მიმართებაში. მაგალითად ის, რომ ხორბალზე 100% ვარ დამოკიდებული რუსეთზე, საწვავი დიდწილად იქიდან შემოგვაქვს ახლა პრობლემა. ასევე თუნდაც ექსპორტის ნაწილში, რომ ჩვენი ზოგიერთი პროდუქცია დიდწილად რუსეთში გადის, ღვინო მაგალითად, რომელიც თავარი ჩვენი საექსპორტო პროდუქცია არის და დიდი პოტენციალი აქვს განვითარების. ოღონდ თავარი ამბავი ის არის, რომ ეს განვითარება რუსეთში არ არის. რუსეთი არის იაფიანი ბაზარი, რომელიც ყველანაირ უხარისხო პროდუქტს შეიძენს და ეგ პრობლემა არის ჩვენთვის და ჩვენი განვითარებისთვის. თანამედროვე ეკონომიკურ რეალობაში პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ბაზრების მაქსიმალური დივერსიფიცირება და ბაზრების გაშლა. სამწუხაროდ საქართველო დღემდე ინარჩუნებს ერთ-ერთ მთავარ სავაჭრო პარტნიორულ როლს რუსეთთან ურთიერთობაში. ეს თავისთავად ნეგატიური მოვლენაა, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში, როდესაც ხდება ეკონომიკური ურთიერთობა მხოლოდ ერთ ქვეყანასთან, გაძლიერებულად ეს თავისთავად ნეგატივია, ხოლო როდესაც ეს აგრესიული ურთიერთობა არის ოკუპანტ სახელმწიფოსთან, საერთაშორისო საზოგადოებისგან იზოლირებულ და სანქცირებულ სახელმწიფოსთან, ეს თავისთავად ნეგატიური შედეგის მომტანია, ვინაიდან როდესაც საქართველო ვაჭრობს სანქცირებულ ქვეყანასთან, ეს არაისახება საქართველოს რეპუტაციაზე კარგად და ეს ხელ შეუშლის საქართველოს შესაძლო დასავლურ მსხვილ ინვესტიციების შემოდინებას.
დავისტავოთ ფაქტი, რომ რუსეთის ბაზარზე ვარ დამოკიდებულები იმ დოზით, რა დოზითაც ეს არის დღეს სახეზე. რა თქმა უნდა, გარკვეული შეშფოთების საფუძველს იძლევა პრობლემები რუსულ ბაზარზე, მთლიანად სექტორისთვის პრობლემის შემქმნელი არის. ასევე მომეტებული რისკის მქონე ერთ-ერთ სექტორად ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ ღვინის ბაზარი, სადაც 65% დაახლოებით არის რუსული ბაზრის წილი. შესაბამისად, თუ რუსეთში გარკვეული პრობლემები იქნება, ან რუსეთი მიზანმიმართულად ცდილობს რაღაცას, ასე რომ ვთქვათ, დარტყმის მოყენება საქართველოსთვის, ეს არის ის სექტორი, რომელსაც, ასე რომ ვთქვათ, ძალიან დიდი პრობლემები შეექმნება ამ შემთხვევაში. რუსულ ბაზარზე დამოკიდებულებას და გაზრდას და თუნდაც იმას, რომ რჩება რუსეთი მეორე პარტნიორი, მეორე სავაჭრო თვალსაზრისით მეორე ქვეყანა, არის ამას მიიჩნევენ პრობლემატურად სპეციალისტები და ამბობენ, რომ ყველაფერი უნდა კეთდებოდეს იმისათვის, რომ ეს დამოკიდებულება ნელ-ნელა შემცირდეს და სულ უფრო მეტად ხდებოდეს დასავლეთის ბაზრების ათვისება. სწორედ იქედან გამომდინარე, რომ რუსეთის ბაზარი არ არის სტაბილური და მასზე დიდი დოზით დამოკიდებულება საბოლოო ჯამში უკვე მერე საქართველოსა და ქართულ კომპანიებს შეუქმნის პრობლემას. და ამიტომ ისინი ფიქრობენ, რომ აუცილებელი არის დივერსიფიცირება, თუნდაც ქართული კომპანიებს ქართული პროდუქციის და ნაწარმის კიდევ უფრო განვითარებისათვის და იმ ხარისხისათვის, რომელიც აუცილებელი არის ევროპულ ბაზრებზე გასატანად, თუნდაც ამიტომ უნდა ხდებოდეს დივერსიფიცირება და უფრო მეტი დაინტერესება დასავლური ბაზრების ასათვისებლად. გბადლობ, ნინო. ნინო გაზდელიანი საუბრობდა რუსეთის ეკონომიკაზე სულ უფრო მზარდი დამოკიდებულების შესახებ. კოალიცია ცვლილებისთვის აგრძელებს მოსახლეობასთან შეხვედრას და რეგიონული ოფისების გახსნას. რამდენიმე წუთის წინ ახალი ოფისი გაიხსნა წალენჯიხაში. კოალიციის ლიდერები ადგილობრივ მოსახლეობას ხვდებიან. მოქალაქეებთან ერთად მსჯელობენ პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე და მსჯელობენ იმ აუცილებელ ცვლილებებზე, რომელსაც სათავე 26 ოქტომბრის არჩევნებმა უნდა დაუდოს. ნინოცა კეკელია გვეტყვის მეც წალენჯიხიდან. ნინოცა, გაიხსნა თუ არა კიდევ ერთი რეგიონული ოფისი და რა საკითხებს განიხილავდნენ მოქალაქეები კოალიციის ლიდერებთან? მიშა, როგორც ჩვენ თქვი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით წალენჯიხაში, სადაც კიდევ ერთი რეგიონალური შტაბი გაახსნა კოალიცია ცვლილებისთვის. წალენჯიხა არის მუნიციპალიტეტი, სადაც თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიციის კანდიდატმა გაიმარჯვა, თუმცა როგორც აქ ადგილობრივები ამბობენ, რადგანაც ქართული ოცნება არის უმრავლესობაში, ყველა სივრცეში, აქ ყველა საჯარო სამსახურში და ყველა სახელმწიფო დაწესებულებაში განსაკუთრებული შედეგები განვითარებული ის მხრივ აქ არ ყოფილა და არის ისე უმძიმესი მდგომარეობა, როგორც ყველა სხვა მუნიციპალიტეტში, როგორც სოციალური, ასევე ეკონომიკური. ახალგაზრდებისთვის წალენჯიხა არ არის მიმზიდველი ადგილი, რადგანაც აქ ცხადია ვერც განათლებას იღებენ, არ არსებობს სხვა საგანმანათლებლო სივრცეებიც. ამიტომ ყველაზე მთავარი და დიდი პრობლემა არის აქ როგორც მიგრაცია, ასევე ემიგრაცია, რადგანაც დაცლილია სოფლები და ქალაქი, რადგანაც სამუშაო ადგილებიც არ არსებობს და ვერც მეურნეობების განვითარებას ახერხებენ ადამიანები, რადგანაც არ აქვთ ხელშეწყობა ხელის უფლების მხრიდან. აუცილებელია ცვლილებები, ამბობენ ისინი, და აუცილებელია, რომ მთავარი ამ ქვეყანა მიაღწიოს თავის საწადელს, შეიცვალოს ხელისუფლება, რომელიც საქართველოს აშორებს ევროპულ განვითარებას. როგორც წალენჯიხაში, ასევე მთლიანად საქართველოში ვიბძით ახალგაზრდები იმისთვის, რომ საქართველო იყოს ევროკავშირის წევრი და არა რუსეთის გუბერნია. პრობლემები როგორც მთლიანად საქართველოში, ასევე წალენჯიხაშიც გვაქვს: განათლება, დასაქმება, ბევრი ემიგრანტი ყავს წალენჯიხას და გვინდა ამისთვის, რომ ვიბრძოლოთ და ცვლილებები მოხდეს. ჯერ პენსიების ამბავი იკითხეთ, რა ამბავია და ამ პენსიონერებს საცოდავებს რამდენ ფულს ყლებენ. მე არ ვიცი, ძალიან ცუდი პირობებია სხვათა შორის. მე მინდა რომ თქვენ გაიმარჯოს იმან, ვისაც მართლა უნდა საქართველოს დიდება, მისი კარგად ყოფნა და ხალხმა უნდა შეიგნოს ის, რომ აი რა სჭირდება მათ, აი ეს უნდა იცოდნენ. ხელისუფლების შეცვლა აუცილებელია, ძალიან ცუდი პირობებია, არაფრის საშუალება არ არის, ხალხი გაღატაკებულია, მშიერი ბავშვები არიან, ყველაფერი ცუდი, რაც ყველაფერი ცუდია და შეიცვალოს უნდა მთავრობა აუცილებლად. ევროპა არის ჩვენი არჩევანი, ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი შვილები ყველანი ევროპაში არიან და არც ერთი რუსეთისგან არ მიდიან იქი. ყველას უნდა ევროპა, ჩვენს მოხუცებსაც გვინდა რომ ჩვენი შვილები იყვნენ ევროპაში. წალენჯიხა არის ის ქალაქი, სადაც ყველაზე ნაკლებად სამეკითხოს გვეშველება რამე თუ არა. ჩვენ არა უბრალოდ მივიღეთ გადაწყვეტილება
გავიმარჯოთ. არაუბრალოდ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ცვლილებები გვინდა და გსურთ კოალიციის ცვლილებებს 4 ნომერს. არამედ მოქმედებთ ამ ცვლილებებისთვის და ეს განასხვავებს კოალიციის ცვლილებებს 4 ნომერს ძალიან ბევრი სხვა თუ არა ყველა კოალიციური პოლიტიკური გაერთიანებისგან. გარდაუვალი არის გამარჯვება განსაკუთრებით სამაგრელოში. გარდაუვალი არის გამარჯვება ქვეყანაში. კოალიცია ცვლილებისთვის აგრძელებს რეგიონალურ შეხვედრებს სამეგრელოს რეგიონში. რამდენიმე რეგიონალური შტაბი გაიხსნა გუშინ, მარტვილში, ხობსა და ფოთში, დღეს უკვე წალენჯიხაში გაიხსნა კიდევ ერთი ოფისი. დღეს არის დაგეგმილი რამდენიმე შეხვედრა, ერთი ხოროწყუში, სადაც წალენჯიხიდან გავემგზავრებით და შემდეგ უკვე ზუგდიდში, სადაც ასევე შეხვდებიან ამომრჩევლებს, ადგილობრივ მოსახლეობას. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერები და ცხადია ცვლიან მოსაზრებებს, როგორი უნდა იყოს ქვეყანა 26 ოქტომბრის შემდეგ. მთავარი გზავნილი არის ის, რომ მოსახლეობის საზოგადოების დაკვეთა ეს ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, დაუახლოვდეს ევროპას, რასაც დააშორა ქართული ოცნების ხელისუფლება. ბატონ ნინცან ინცა კეკელია გვერდებოდა სამეგრელოდან, სადაც კიდევ ერთი ოფისი, რეგიონული ოფისი გაიხსნა და გახსნა კოალიცია ცვლილებისთვის. ამერიკული კომპანია კი, რომლის ტექნოლოგიებითაც 26 ოქტომბრის არჩევნები ჩატარდება, საერთაშორისო კორუფციულ სკანდალში აღმოჩნდა გახვეული. კომპანია Smartmatic-ის ორი აღმასრულებელი დირექტორი ამერიკელმა სამართალდამცველებმა ქრთამის მიცემის ბრალდებით დააკავეს. როგორც ბრალდება ამტკიცებს, აღნიშნულმა პირებმა ქრთამი გადაიხადეს იმისთვის, რომ 2016 წლის არჩევნების დროს ფილიპინების საარჩევნო კომისიას ხმების ელექტრონულად დათვლის შესახებ კონტრაქტი სწორედ Smartmatic-თან გაეფორმებინა და არა მის რომელიმე კონკურენტთან. ჯერჯერობით გამოძიება არ ეხება ფილიპინებში ჩატარებული არჩევნების შედეგების სანდოობას და სამართლიანობას. რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს უპრეცედენტო საერთაშორისო სკანდალს საქართველოში ჩასატარებელ არჩევნებზე და როგორია ადგილობრივი ცესკოს პოზიცია ამ საკითხზე? ნატალი ჯახუტაშვილი გვიერთდება ამ თემით. დიახ, ჩვენ დილით დაუკავშირდით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და უწყებაში განგვიცხადეს, რომ დღის განმავლობაში ცესკო უპასუხებს მთავარი არხის შეკითხვებს, რაც შეეხება პოლიტიკოსების პოზიციას Smartmatic-ის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოპოზიციონერების აზრი ორად არის გაყოფილი ამ სკანდალთან დაკავშირებით. მაგალითად, პოლიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ ამ საქმის შემდეგ შემცირდება ნდობა საზოგადოების მხრიდან 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მიმართ. იქიდან გამომდინარე, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ იმ კომპანიასთან გააფორმა კონტრაქტი, რომელიც ახლა არის დიდ სკანდალში გახვეული და რომლის წინააღმდეგაც გამოძიება არის დაწყებული ამერიკის შეერთებულ შტატებში. თუმცა პოლიტიკოსების ნაწილი პირიქით არის განწყობილი, ის აცხადებს, რომ არანაირი შანსი არ არის ამ არჩევნების გაყალბების და პირიქით მაგალითად ლელოს პოზიცია არის, რომ ქართული ოცნების ამოცანა ნიჰილიზმის დათესვა საზოგადოებაში. თუმცა პირიქით ოპოზიციის ნაწილი მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს, რომ ისინი კონცენტრირებული იყვნენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, მობილიზებული იყვნენ და მივიდნენ არჩევნებზე, რადგან მათი ხმა ძალიან ბევრს ნიშნავს და მოკლედ ოპოზიციის ნაწილი თანხმდება, რომ ქართული ოცნება აუცილებლად დამარცხდება ამ არჩევნებზე, თუ საზოგადოება მიიღებს ამ არჩევნებში მონაწილეობას. Smartmatic-ის кейსი არის გასაგები, აქ არის ლაპარაკი მის რამდენიმე ხელმძღვანელ პირზე რაღაც ფინანსურ პროცესთან დაკავშირებით. ეს არაფერს არ თვლის ამ სისტემისადმი სანდოობაში. მე მინდა საქართველოს მომრჩევლოს უთხრა, რომ ეს სისტემა არის გამართული ამ სისტემის უკან, არის ბევრი გადაზღვევის მექანიზმი და მათ შორის ჩვენ საარჩევნო კოდექსში გაწერილი ამბავი, რომ ეს გადათვლა გადაზღვეულია ხელით გადათვლით. ამიტომ ქართულ ოცნებას არც ეს სკანდალი და არავითარეს სხვა გზა არ მიცემს იმის საშუალებას, არაფერი არ მიცემს იმის საშუალებას, რომ გააყალბოს ეს არჩევანი. საიდან მოვიდა ეს კომპანია საერთოდ საქართველოში? ტენდერი იყო საკმაოდ მცირე ხნის, ანუ არ იყო 20-დღიანი ტენდერი, რომ შესაძლებელი ყოფილიყო სხვა ბევრ კომპანიას მიიღო მონაწილეობა. ეს ერთი კომპანია მონაწილეობდა, 59 მილიონი ლარი გადაუხადეთ ამ კომპანიას და ამ კომპანიის მიმართ ნდობა დაიკარგა. დაიკარგა ნდობა იქიდან გამომდინარე, რომ ვინც მართავს ამ კომპანიას ფულის გათეთრების, ქრთამის მიცემისთვის არიან დაკავებულები.
ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა 2024 წლის 8 აგვისტოს წარუდგინა ბრალი კომპანიას სმარტმატიკის ხელმძღვანელობას. საქმე აღძრულია ორი ვიცე-პრეზიდენტის და ერთი თანადამფუძნებლის წინააღმდეგ. მათ ბრალად ედებათ ქრთამის გადახდა და ფულის გათეთრება, ემუქრებათ 20 წლამდე ვადით პატიმრობა. საქმე ეხება 2016 წელს ფილიპინებში ჩატარებულ არჩევნებს და როგორც გამოძიება იუწყება, ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტი აცხადებს, რომ ამ პირებმა ფული გადაუხადეს ფილიპინების საარჩევნო ადმინისტრაციას $1 მილიონი ოდენობით, იმის სანაცვლოდ, რომ ამ კომპანიას სმარტმატიკთან გაფორმებული იყო მრავალწლიანი კონტრაქტი. თუმცა ამ კომპანიის პოზიცია, რომ ეს ბრალი არჩევნების გაყალბება არ გაყალბების საკითხს არ ეხება და უშუალოდ კომპანია არაფერის შუაში არის და სმარტმატიკი აცხადებს, რომ ეს ადამიანები არიან გათავისუფლებული სამსახურიდან იქამდე, ვიდრე საქმე არ დასრულდება. ათალი ჯახუტაშვილი საუბრობდა მთავარი ეთერში. ამომრჩევლის მოსყიდვის მორიგი მცდელობა ქართული ოცნებისგან. პრორუსი ოლიგარქის პარტია ახლა მოქალაქეების გულის მოგებას ბიუჯეტის ხარჯზე და საგადასახადო დავალიანების ჩამოწერით ცდილობს. კერძოდ ირკვევა, რომ ამ დროისთვის არსებული მონაცემებით მთავრობამ 64,000 ფიზიკურ პირს 71 მილიონი ლარის საგადასახადო დავალიანება და საურავები ჩამოაწერა, თანხა რომელიც ამ პირებს ბიუჯეტის წინაშე მართებდათ. საუბარია დავალიანებაზე, რომელიც ფიზიკურ პირებს 2021 წლის 1 იანვრამდე წარმოეშვათ. ნინა მაჩაბელი გვირდება ამ თემით და გვეტყვის უფრო მეტ სამთავრობის პროგრამის შესახებ და იმ თაობაზე, თუ როგორ აფასებს ამ ფაქტს ოცნების პოლიტიკური ოპონენტები. ფიზიკურ პირებს რომ საგადასახადო დავალიანებები ჩამოაწერეს, ეს არის, უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ოცნების დაჩქარებული კანონპროექტით დამტკიცებული ოფშორულ კანონთან ერთად და როგორც ხელისუფლების ოპონენტები გვეუბნებიან, ეს არის წინასაარჩევნოდ მხოლოდ პირველი ეტაპი, როდესაც 63,558 ადამიანს ჩამოაწერეს საგადასახადო დავალიანებები. მეორე ეტაპი უშუალოდ არჩევნების მოახლოებასთან ერთად იქნება და როგორც ოპოზიციაში ამ კიცებენ, ჯამში 150,000 ადამიანს აპატიებენ ბიუჯეტში 580 მილიონ ლარამდე გადაუხდელ თანხას. ოპოზიციაში ამტკიცებენ, რომ ერთის მხრივ კარგია, როდესაც ხელისუფლება ცდილობს, რომ მოქალაქეებს არსებობა გაუმარტივოს და რაღაცნაირად დაეხმაროს, თუმცა აქვე განმარტავენ, რომ ქართულ ოცნებას ხალხი ახსენდება მხოლოდ მაშინ, როდესაც არჩევნებია ქვეყანაში და ეს კონკრეტული შემთხვევაც მათი შეფასებით არის მხოლოდ ამომრჩევლის მოსყიდვა და მეტი არაფერი. დღევანდელი ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე ჯარიმების ჩამოწერა, ეგრეთ წოდებული და მდგომარეობის შემსუბუქება ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის შესაძლებელია პოზიტიურად შეფასდეს ეს, მაგრამ მეორეს მხრივ ასეთი ტიპის ნაბიჯები ხელისუფლების მიერ იდგმება მაშინ, როდესაც ახლოვდება არჩევნები და ჩვენ ასეთი არაერთი მაგალითი გვაქვს წინა წლების გამოცდილებით და ჩემი აზრით დღესაც სწორედ ასეთს აქვს ადგილი, ახლოვდება არჩევნები და ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს ამორჩეულის გულის მოგებას და ამ ნაბიჯით მოსყიდვასაც. ნაცვლად იმისა, რომ ხელს უწყობდეს ქართული ოცნება ბიზნესის განვითარებას, ჯანსაღი კონკურენტული გარემოს შექმნას, ისინი მიზანმიმართულად ერთის მხრივ პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებენ მათთან ასოცირებულ და აფილირებულ ბიზნესს, მათ წინასწარი შეთანხმებები აქვთ, რომ მათ შეუძლიათ დააგროვონ ჯარიმები, დააგროვონ სახელმწიფო გადასახადები, იქნება ეს DGG საშემოსავლო თუ რომელიმე სხვა და შემდეგ კორუფციული გარიგების საფუძველზე სახელმწიფო მათ ამ ჯარიმებს ჩამოაწერს. ეს არის კლასიკური კორუფციული სქემა. ის რომ აპრილის დასაწყისიდან დაჩქარებული წესით მიიღეს ეს ცვლილებები, განუშტა ეს ჩამოწერა გააკეთეს გასულ ოფშორების კანონთან ერთად ძალიან სწრაფად, თავიდანვე ჩანდა მიზანი ამისა, რომ იყოს არჩევნო. ეს არის მხოლოდ ნახევარი, პირველი ეტაპია სინამდვილეში ჩამოწერის, უფრო ახლოს არჩევნებთან იქნება მეორე ეტაპი. ყველა კლასიკური გაგებით ეს არის ირიბად ხმების მოსყიდვის ჩვეულებრივად მარტივი მეთოდი. ეს არის ხელისუფლების ბერკეტი, ეს არის ადმინისტრაციული რესურსის პირდაპირ გამოყენება და ეს არის საკუთარი ძალაუფლების ბოროტად გამოყენება საარჩევნო შედეგის დამახინჯებისთვის.
Cartulio Snebis, Samovcholis, Muskidus and Steloba, Hali Araris, Orietas Tramets, Osmi Martas, HM Cos, Cartul Mouts Nebam, Rodisets, Meore Tourist in Bank Ebis, Chausia, Shimko Pasobitatas, Mokala, Kes, Vali, Gaunulam, Congratul Shem Trovashit, Dahobita, Asor Mustatias, Pizikur, Irzea, Ireben, Rom, Sagadas Dawalianeba, Chamuets, Eronda, Rusopositia Sham, Itseben, Es Classic Urigagabitaris, Amovcholis Moskidua, Da Arahal Sesrunwa. Pradopnines Nina Machaveli. Ukrainis Ramdenim Rolki da Kievi, Rusati Sahero Shetavisam is near Muchtam Tumsa, Ukrainis Sahero Tabat with Salema, Oela drone is the racket is drawn at Mogeria Bamboheres. Augustus Tassat Visidan Kiev, Shisahero Ganga, Shurmutsta, Jergamuts Hadadat with Gangal Bashi, Edakalak Seuku and Mehutes Araketo Shetavagan Hotzilda. Sahero Ganga, Shikochartulia Sevacher, Nikovis, Poltavis, Chitomilis, Nepro Petrovskis, Hersonis, Nikolaevis, Minsis Adasumisokish. Ukrainian Sheregabul Zalabi Ganak Zobens is Laskurski Sokshi, Nomis Shem Stavlali Institute is Analytikosebi. Geolokatsi is methodit Amkitseben, da Amboben, Rom Tramet Augustos, Ukrainian Samhedrobi, Ukemiwa Hlobnen, Kurski Solkis, Kidevert Kalak, Vishnevkas. Aksanishnawi Rom Tawad Ukrain Ulim Hare, Missi Sabzol, Opposite Sebisa, Demokmedeb, Bishesaheb, Operati Ulimosas Rebidangam Dinari, Informatia Staguene with our celebs. Amet Abzek, Kitsebit, Sukoya controls Atas Quadratul Kilometer. Kurskis okshi damatebit ukrainelebis alqashia 700 kvadratuli kilometri. Mama, vaši maman. Amerikis prezidentis emociuri mimartva da gamomshvidobeba amerikel khalks. Chicagoshi gamartul demokratiuli partiis kongresse Baideni vtseli sitqvit gamovida da amerikel khalks madloba gadaukhada Amerika me რაც შემეძლო მოგეცი. Კვირდები რომ ვიქნები საუკეთესო მოხალისე ჰარისის და უოლცის კამპანიისთვის აცხადებს ამერიკის პრეზიდენტი. Თავად ჰარისი კი ჯო ბაიდენმა დაახასიათა როგორც მკიცე, გამოცდილი და პატიოსანი ადამიანი. Მიყვარხარ ბაიდენის სიტყვის დასასრულს სწორედ ასე მიმართა მას ამჟამად ვიცე-პრეზიდენტმა და დემოკრატიული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატმა. Jo gmadlobt tkveni istoriuli liderobistvis da gmadlobt imistvis rom chvens kveqanas mteli tskhovrebis ganmavlobashi emsakhurebit chvens samudamot madlobeli vart tkveni modit vibrzolot im idealebistvis romelits chventvis zvirpasia da qoltvis gvaxsovdes rom rodesats vibrzvit chven vimarjvebt. Daughter Ashley. Კვირდები რომ ვიქნები საუკეთესო მოხალისე ჰარისასა და უოლცის კამპანიისთვის. ესმით რომ ამერიკა უნდა იყოს შესაძლებლობებისთვის ადგილი და არა მხოლოდ რამდენიმე ჩვენგანისთვის, არამედ ყველა ჩვენგანისთვის. ამერიკაში პოლიტიკური ძალების ადგილი არ არის. არ შეიძლება მაშინ ვთქვათ რომ გვიყვარს ეს ქვეყანა, როდესაც იმარჯვებთ. ჩემი ცხოვრების პატივი იყო მემსახურა პრეზიდენტად. მიყვარს ჩემი სამუშაო, მაგრამ უფრო მიყვარს ჩემი ქვეყანა. ამერიკა მეშინ რაც შემეძლო ყველაფერი მოგეწონა. Palermostan ჩაძირული იახტიდან დაკარგული მგზავრების ძებნა ამდრომდე გრძელდება. Სამგზავრო იახტა ბეისიანის სიცილიის დედაქალაქთან ახლოს მოულოდნელად ჩაიძირა ჯერჯერობით დაუდგენელი მიზეზების გამო. Ერთ-ერთი ვერსიით განიხილება მეხის დაცემაც, როგორც ამ კატასტროფის გამომწვევი მიზეზი. 22 მგზავრიდან 15-ის გადარჩენა მაშველებმა მალევე მოახერხეს ნაპოვნია ერთის ცხედარი. Დანარჩენი 6 პირის სამძებრო ოპერაცია კი მეორე დღეა გრძელდება. ზღვაში გაუჩინარებულ მგზავრებს შორის არიან იახტის მფლობელი ბრიტანელი მეწარმე და ბიზნესმენი მაიკ ლინჩი, მის ქალიშვილთან ერთად და ამერიკული ბანკის მორგან სტენლის ერთ-ერთი დირექტორი ჯონათან ბლუმერი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დაბრუნდება. დროებით.